მეგობრებს პირველ რიგში რა მინდა იცი გითხრა. გაიხსენე, მოდი მე წაღან მოახსენე მეთქი, მაგრამ მაინც აი ეს ცნობილი ფეხბურთელები, რომლებმაც შექმნეს ფეხბურთის ისტორია კარელის რაიონში. მე ალბათ მესამე თაობის ფეხბურთელებს ვეკუთვნით და ეს უფრო ძნელია ჩემთვის, მაგრამ განმოცემით ვიცი ზოგი მოედანზეც მინახია. ადგილობრივი ფეხბურთელები ყოველთვის ყავდა და ეს მისასალმებელია და მე პირველ რიგში მაგით მინდა დამეწყო. მე მიხარია რომ ჩვენი ძირითადი ბირთვი დღევანდელი გუნდის არის ჩვენ რაიონის, რაზეც ჩვენ ორივე ერთად ვნატრობდით. მე ცოტა შორიდან დავიწყე ბატონო ვასიკო. მართალია ჩვენ 77 წელს გვქონდა წარმატება. მაშინ პირველ ჯგუფში გადავედით. 9 კაცი მოწვეული იყო თითქმის 8 კაცი. ადგილობრივი ფეხბურთელები დღევანდელი მსოფლიო მურმან აკოფიანი, ოთარ განციკაევი და თქვენი მონამორჩილო მე ვიყავი მაშინ. 3 კაცი ვიყავი. წარმატება გქონდა, მაგრამ მე როდესაც მოგვიწყეს შეხვედრა, გამოცხადე რომ ძირითადი ბირთვი, როცა იქნება კარელი წარმატება, აი მაშინ არის მიღწეულად. ეს მიხარია და მინდა მოვულოს მთელ გუნდს, რომ თითქმის 80% ადგილობრივი მე კარელის არ გულს, მე რაიონს გულისხმობ. და კარგია რომ სხვადასხვა სოფლებიდან არის ფეხბურთელები. წარსული ფეხბურთელებიდან მართალია ახალგაზრდა იყო, მაგრამ მე მაინც დამახსოვდა მარად ყიფიანი, რომელმაც ევრთაობას მე პირადად მისგან ბევრი რამე ვისწავლე. ასევე ყიფიანებიდან ბევრი იყო, ტახო ანზორ ყიფიანი, თვითონ ოთარ ყიფიანი თამაშობდა. მე რომ ვიტყვი ჩვენი გამგებლის მოდლის ბატონ აგაგის მამა ჯემალ ყიფიანი. და იმის შემდეგ გიმრამიშვილი რა თქმა უნდა, გაბარაშვილი თენგიზი, ქვირაცოდებული თენგიზ აფროიშვილი. და იმის შემდეგ ერთხანობა კარაში ფეხბურთი აღარ იყო. 67 წელში მოვიდა თბილისიდან გოგი მამალაძე მწვრთნელი, რომელმაც ახალი დასაბამი მისცა კარლის ფეხბურთს. თქვენი თაობიდან ვის გაიხსენებდი? ვის დაასახელებდი? ამას უფროსი იყო, მაგრამ საგანდრიშვილი, ომარი კვიტაწოდებული, ილო ლომიტაშვილი, აგარიდან უნიჭერესი ფეხბურთელიაც გარდაცვლილი ბალცევი მიტია. დიდი ტალანტის ფეხბურთელი იყო და კარლის რაიონში ორი ფეხბურთელი იყო, მარად ყიფიანი ბუნებრივი ტალანტი და ორივე დღეს არც ერთი აღარ არის. ნუ ალბათ ყველა შემოთვლა აქ ძნელი იქნება იმ ფეხბურთელებისა, რომლებიც თამაშობდნენ და ალბათ იმედია რომ მომავალში შეხვედრები გვექნება ჩვენ აქ სტადიონზე და მაყურებელთა შორის ვიხილავთ რა, მათ შორის თქვენც მათთან ერთად. კი, ერთი უნდა დავიმატებინა. რომ მე პირფერობაში არ ჩამეთვლება, მაგრამ მე მახსენდება 77 წელი. როდესაც იყო დაინტერესება ხელმძღვანელობამ წარმატებას მივახცეთ, ეს მარტო გუნდი ვერ მიახსენს ფერაზურს და მე თუ არ ჩამთვლი პირფერობაში, დიდი მადლობა მინდა მომახსენო კაკო ყიფიანს. კაკო ყიფიანს ეს ალა სპორტზე მოყვარული კაცია და ასე უნდა იყოს უყოლ. ეს თავის რაიონის უმას მე ასე მგონია და დიდი მადლობა მინდა მომახსენო.